ეკონომიკური ზრდის წინასწარ შეფასებას ავრცელებს საქსტატიც. რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ იანვარში 11.1% შეადგინა. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, ტრანსპორტი და დასაწყობება, მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, დამამუშავებელი მრეწველობა და ვაჭრობა. 2025 წლის იანვარში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 11.1%-იანი ზრდა. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: ტრანსპორტი და დასაწყობება, მშენებლობა, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, ინფორმაცია და კომუნიკაცია, დამამუშავებელი მრეწველობა და ვაჭრობა. საქონლის ექსპორტი გაიზარდა 19.3%-ით წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, ხოლო იმპორტი გაზრდილია 45.5%-ით.